მშვიდობისა საქართველოს დღეს 20 დეკემბერია უყურებთ კურიერს 8 საათზე. ევროკავშირის ქვეყნების მრავალთვიანი პოლიტიკური დებატები ჩაერიონ თუ არა ენერგეტიკულ კრიზისში, რომელიც რეგიონს რეცესიით ემუქრებოდა გაზის ღრული ფასი შეთანხმებით დასრულდა. ევროკავშირის ენერგეტიკის მინისტრებმა ბუნებრივი აირის ფასი 180 ევროს დონეზე შეზღუდეს, თუმცა როგორც ჩეხეთის ვაჭრობის მინისტრი ამბობს, ზღვარი არ არის ფიქსირებული, ქუდი ის გლობალურ ფასზე იქნება დამოკიდებული. ბაზრის კორექტირების მექანიზმის ძალას შესვლის შემთხვევაში ის 15 თებერვლიდან ამოქმედება. დღეს ჩვენ შევთანხმდით დროებით ეფექტურ რეალისტურ მექანიზმზე, რომელიც დაიცავს მოქალაქეებს და ბიზნესს გაზის გადაჭარბებული ფასებისგან. ამავდროულად ჩვენ უზრუნველყავით გარანტიები, რომლებიც ევროპულ ბაზარს ხდის კონკურენტუნარიანს და მიმზიდველს გაზის მიმწოდებლებისთვის. მექანიზმი ამოქმედება ორი პირობის დაკმაყოფილების შემდეგ. მექანიზმი უზრუნველყოფს, რომ ფასი არ გაიზარდოს თხევადი გაზის რეალურ ფასთან მიმართებით. Დერეგულაცია ძალაში შევა 2023 წლის 1 თებერვლიდან, ხოლო უშუალოდ მექანიზმი ძალაში 15 თებერვლიდან შევა. უკრაინის ტერიტორიაზე უკვე 300 დღეა აქტიური საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს. ღამით შეტება განხორციელდა სუმის ოლქზე. უკრაინელთა ინფორმაციით, რუსმა სარდლობამ ოლქს 93 ჯერ შეუტია. ამ დროისთვის დაშავებულების შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. აფეთქებების ხმა ისმოდა რუსეთის მიერ ოკუპირებულ მელიტოპოლში. ერთი ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა რუსულ თავდასხმას ხერსონში. დაზიანებულია ქალაქის ადმინისტრაციული შენობა და სასწავლო დაწესებულება. ირანული დრონით მოხდა შეტევა კიევის ოლქზე. დაშავებულია 3 მშვიდობიანი მოქალაქე. თავდასხმის შედეგად დაზიანდა 9 საცხოვრებელი შენობა. ხოში მომხდარი განზრაყლობის და ჯგუფურა ჩადენილი ხულიგნობის ფაქტზე დაკავებულების აღკვეთის ღონისძიებაზე სასამართლო დღეს იმსჯელებს. 3 დღის წინ მრავლდებულებს შორის დაწყებული ურთიერთშელაპარაკება ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა, რა დროსაც ერთ-ერთმა გამოიყენა ცივი იარაღი და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. მიღებული დაზიანებების შედეგად გიორგი ჩალაძე ადგილზე გარდაიცვალა. სამართალდამცველებმა მომხდარზე 5 პირი დააკავეს. ერთ-ერთს მრავლდება განზრაყლობას ედავება 10-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება მას, 4-ს კი ხულიგნობას, რომლის დამტკიცების შემთხვევაშიც პატიმრობა 2-დან 5 წლამდე ვადით განისაზღვრება. ხულიგნობაში ბრალდებულს გიორგი კოჩაძეს ბრალი წარუდგინეს ასმერვე მუხლით გათვალისწინებულ დანაშაულში. ბრალდ გადმოგვეცა საქმის მასალები, ვართ ამ ეტაპზე, საქმის მასალების შესწავლის ეტაპზე. ბრალდებული დუმილის უფლებას იყენებს, ბრალდებულთან არის აუცილებლად შესათანხმებელი თუ რა პოზიციას დაიკავებს დაცვის მხარე საქმის მასალების გაცნობის შემდეგ, თუ რას საით აიღებს გეს, გირაოს მოითხოვს, თუ სხვა პოზიციას აირჩევს. სავარაუდოდ დღეს სასამართლოს წინაშე წარსდგება მშობლების მკვლელობაში ბრალდებული ყოფილი პოლიციელი გიორგი ბეროზაშვილის ხდომა ბრალდების მხარის მტკიცებულებების გამოკვლევის ეტაპზეა. ფარული ჩანაწერებიდან ცნობილი გახდა, რომ დაკავებულმა საკუთარი დედმამის მკვლელობა ოჯახური კონფლიქტის გამო რამდენიმე დღით ადრე დაგეგმა. ამ მტკიცებულებების მიუხედავად დაკავებული კვლავ დუმილის უფლებას იყენებს და ბრალს არ აღიარებს. მკვლელობა ვაზისუბანში აპრილში მოხდა. არა, ეს დარგის უნდა ამოწოს. მტკიცებულებების გამოკლება ნივთიერი მტკიცებულებები აქვს დარჩენილი, რაც ჩრეგის და დათვალიერების შედეგად იქნა ამოღებული და თუ ბრალდების მხარემ დაამთავრა თავის მტკიცებულების გამოკლება, შემდგომ უკვე ბრალდებული მიცემს ჩვენება. შეჯერობით დუმილის უფლებას იყენებს, თუმცა რა თქმა უნდა ამ დუმილს არ ღირს და მიღებული აქვს გადაწყვეტილება, რომ მიცემს ჩვენება. ბათუმში მომხდარი ინციდენტთან დაკავშირებით გიორგი კირთაძე საგამოძიებო ორგანოში 2 საათზე მეტხანს იმყოფებოდა. მისი თქმით, გამოძიება პოლიტიკურ საქმიანობაში ხელი შეშლის მუხლით დაიწყო. კირთაძე გამოძიებას არ ენდობა და ამბობს, რომ თავდამსხმელი ამ დრომდე იდენტიფიცირებული არ ჰყავთ. მისი განცხადებით, ეს იქნება ფორმალური გამოძიება და ინციდენტში მონაწილეები არ დაიშჯებიან. გიორგი კირთაძის მიმართ განხორციელებული დევნის ფაქტზე გამოძიება სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა დაიწყო. ვედი და გამოკითხვის პროცესში ჩავერთე, მაგრამ იმის იმედი, რომ ვინმე ამ ადამიანებს და იქ არ იყო ხოლმე ერთი ადამიანი დაიჯდის, რა თქმა უნდა, არ აქვს, იმიტომ რომ იქვე უთხარი მენეჯერის გამომძებლებსაც, რომ ან იმავე შენობიდან, ან გვერდით ქუჩაზე, სუსტის შენობიდან ხდება ამ ტიპის პროცესების მართვა და ამაში ეჭვი, რა თქმა უნდა, არ მეპარება. აბა მართლა ადრეს გვიდა ეხაც უმეორებ. ვინმეს მართლა გონია, რომ ქუჩაში ხალხი ჯიბეებში კვერცხებს ჩაწყობილი დადის. ხო, ყველამ კარგად ის დღეს იყო დადგმული პროვოკაცია. Gheorghe Kirtadzis mi-a dat gândul bultab de a schimba șepa sebebe mahua politicul spectru și opoziția doamne șavistraf identificire băsă camuzie băsit xobsxel suplebaki Kirtadzis mi-a dat că bulgans xada băsrom tabdam schmeli sucan să xamte poștă xobis sam să xolit gas usabusul sut odebs de accent mis destrucție uxmende bebze a câtebs. Miacanes fizicuri da situere șeurat xobhat uarstebe mas. Atulot neba să cutar gans xada bebșit etmis qavoltqu rejim și aghveb sta perespereba sizx gans Sfăbuli pozițiis mimart daundoblobas და ამართლებს კიდევაც ძალიან ხშირად ძალადობას და მოგვისმენეის მაღალჩინოსნებისგან ეს თავდასხმების გაგრძელება და თუ ქართულებმა ძალიან მყისერად სასტრაფოდ არ დაიდენტიფიცირება არ მოხდება ამ კონკრეტული პირის და მისი დასჯა შესაბამისად ასეთი ტიპის თავდასხმები გაგრძელდება რადგან არ არის პირველი და როგორც ჩანს არც აპირებენ გაჩერებას აგრესიული ჯგუფები როცა ესმით განსხვავებული პოზიციები ნაცნობრობის პოზიცია და კირთაძის პოზიცია Odam micis. Xarsu ceren destabilizațias, xarsu ceren areulobas. Iar să-mi cuarți tu ești rola. Răsăcul este arnișnă, nu bițina am de cailașcra. Săxelțipo aparatul meu ușișroeva, mori cuarți xeirida da. Cam lăs mița da străvanu kirtazis tu ești rola. Răsăcul este absolut tu să poți roda uniato comentarii găgete. Naționalul Mudrobașii Simșiloba gărzăldeba motxovna qlavutslelia mosimșilebi Mikhail Saakashvili sazghargarets hamqurnalod gadaqvanesitqoven. Mekusetghs mosimșile 4 deputatidan erts Abdullah Ismailovs sameditsinო daxmareba dastirda xelisuflebis gantsxadebit protestis mizezi ar arsebobs da saketx deputatebis mkhridan xelovnurad gazvierdebuls utsodeben. Simșilobis mekusetghs miuqhedavat ჩვენ ძალიან ხნედა ვართ და ვისურვებდით ერთ რამეს და ჩვენი მოთხოვნა ძალაშია რომ რაც შეიძლება მალე განიმუხტოს ის ვითარება რომელიც შექმნილია მიხეილ სააკაშვილის თავს რაც ხდება და მისი სიცოცხლის უფლება რომელიც გარანტირებული უფლება და აღიარებული უფლებაა ყველას მიერ იქნეს დაცული საფუძველი იმისა რომ შიმშილობა მოხდეს და რაღაცა გააპროტესტონ რეალურად არ არსებობს ეს სამწუხაროა მაგრამ ეს არის ხელოვნურად გაზვიადებული საკითხი სადაც კონკრეტული ადამიანები ფაქტიურად საკუთარ თავს იზიანებენ იმისთვის რომ ეს საკითხი უფრო წარმოაჩინონ როგორც ქვეყნის შიგნით საზოგადოებაში ასევე ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებში Justiției umagles abțos Europis candidat ebtanga sa ubrebe vidasrulebulia juridul saketxta komitetze qvela madgans mousmenen. Axla deputatebs konsultatsiebi im 5 კანდიდატის შესარჩევაც სჭირდებათ, რომელსაც რიგარეშე სესიაზე კენჭს უყრიან. ოპოზიცია პროცესს გამჭვირვალე დაფასებს, თუმცა საუბრობენ იმაზე, რომ საკითხს პოლიტიკური კონსენსუსის მიღწევა სჭირდება. უმრავლესობის განცხადებით კი, თუ ოპონენტების მხრიდან ნარატივი ულტიმატუმებისგან დაიცლება, შეთანხმება საბოლოოდ შედგება. Procesi გამჭვირვალე ხა ვერ ვიტყვი რომ პროცესი გამჭვირვალე არის მაგრამ თავარი შედეგი ვინ გვეყოლება ჩვენის კანდიდატები ბოლოს ვის ავირჩევთ ამ ხალხის არჩევა სჭირდება 90 ხმა და სჭირდება მაღალი პოლიტიკური კონსენსუსი და კიდევ ერთხელ გამოჩნდება ოცნებას ეყოფა თუ არა პოლიტიკური ნება და ეყოფა თუ არა პოლიტიკური მზაობა იმისა რომ იმოქმედოს სახელმწიფო ინტერესით და არა საკუთარი ვიწრო პარტიული ინტერესი. დავიწყებთ უკვე ანალიზს მთლიანობაში თითოეული კანდიდატის შესახებ. Თუ ვინ როგორ წარმოაჩინა თავი და ამდენად აკმაყოფილებენ იმ კრიტერიუმებს, როგორიც არის კეთილსინდისიერება, კვალიფიციურობა, დამოუკიდებლობა და მიუკერძოებლობა. ამასთანავე ჩვენ დავიწყებთ უკვე პოლიტიკური კონსულტაციის პროცესს ოპოზიციის წარმომადგენლებთან და რა თქმა უნდა თუ ოპოზიციის წარმომადგენლები წინასწარ ჩამოყალიბებული აზრის გარეშე ულტიმატუმის გარეშე მზად არიან რომ იხემძღვანელონ ჩვენ შევძლებთ შეთანხმებას 2022 წლის შემაჯამებელი ღონისძიება გამართა გენდერული თანასწორობის საბჭომ, რომლის ფარგლებშიც პირველი ციფრული ბიბლიოთეკის წარდგენა მოხდა. Ანგარიშის საბჭოს თავმჯდომარემ ნინო წილოსანმა წარადგინა, სადაც ყურადღება წლის განმავლობაში განხორციელებულ პროექტებზე და სამომავლო გეგმებზე გაამახვილა. Ღონისძიებას პარლამენტის თავმჯდომარეც ესწრებოდა, რომელმაც საბჭოს მნიშვნელობაზე ისაუბრა და მადლობა გადაუხადა როგორც წევრებს, ისე დონორ ორგანიზაციებს. Წლის ბოლოს შემაჯამებელი ღონისძიება გაიმართა გენდერული თანასწორობის საბჭოს ხელმძღვანელობით. Წარუდგინეთ ის ინიციატივები თუ ის მნიშვნელოვანი აქტივობები, რომელიც წლის მანძილზე გენდერული თანასწორობის საბჭომ განახორციელა და ამავდროულად რაც ჩემთვის ძალიან სასიხარულოა, დავაანონსეთ მომავალი წლიდან ციფრული ბიბლიოთეკის ფუნქციონირება, რომელიც ასევე გენდერული თანასწორობის საბჭოს და ჩვენი მეგობარი დონორი ორგანიზაციების დახმარებით განხორციელდა. ქუთაისში მცხოვრები უკრაინელი ბავშვებისთვის წმინდა ნიკოლოზის დღე აღინიშნა. ღონისძიებაში მონაწილეობას ქართველი და უკრაინელი ბავშვები იღებდნენ. ბავშვებს დღესასწაული ქალაქის მერმა, მაჟორიტარმა დეპუტატმა და საკრებულოს თავმჯდომარემ მიულოცეს. ღონისძიება ქალთა ფონდ სოხუმის ინიციატივით დაიგეგმა, რომლის ბაზაშიც დღემდე 393 უკრაინელი ირიცხება. ფონდი უკრაინიდან იძულებით დევნილებს ყველა ეხმარება და უზრუნველყოფს როგორც მედიკამენტებით, ისე სხვა საჭირო ნივთებით, ასევე ხელს უწყობს მათ საქართველოში ინტეგრირებას. Ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ჩვენი უკრაინელი დაძმებისთვის მაქსიმალური ხელშეწყობა გავაკეთოთ ქუთაისში და ახალწლესთან დაკავშირებით გვაქვს რამოდენიმე პროგრამა და რამოდენიმე აქცია დაგეგმილი იმისათვის, რომ მათ აქ ყოფილი ახალი წელი კიდევ უფრო მეტად გაულამაზოთ. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ის დღეები, რომელსაც ჩვენი უკრაინელი მეგობრები გაატარებენ ჩვენ ქალაქში, მათთვის იქნება დასამახსოვრებელი და ჩვენ მომავალ მეგობრობას კიდევ უფრო მეტად გააძლიერებს და გაამყარებს. Კიდევ ერთი დასამახსოვრებელი დღე გაულამაზეთ ჩვენს უკრაინელ მეგობრებს. Წარმოდგენილი იყო ქართული, უკრაინელი ბავშვების მუსიკალური ნომრები და მე იმედი მაქვს, რომ მომავალი წელი 2023 ეს უკრაინელი ბავშვები და ოჯახები თავის მშობლიურ ქალაქებში და სახელმწიფოში შეხვდებიან. Atât cu axaliam bebi am droistui, romeli stilis curieris gândba muam să dăgan xabul informației de agibunde biți